ორთაჭალაში, კონკრეტულად გორგასლის 73 ნომერში უნდა შემოგთავაზოთ სამსაძინებლიანი გარემონტებული ბინა. ესე იგი, ეს არის შემოსასვლელი ზონა. აქ გვაქვს სათვსოებისთვის ადგილი, აქ არის სველი წერტილი, სადაც გვაქვს აბაზანა. ეს არის მისაღები, გასასვლელი გვაქვს აივანზე და გვაქვს ფრანგული აივანი, კორიდორი, რომელიც ყოფს სამ საძინებელს, ერთ სველ წერტილს და ერთ სამრეცხავო ოთახს. ეს არის სამრეცხავო სათავსო ოთახი, სადაც შეგიძლიათ გააშროთ ტანსაცმელი, გააუთავოთ და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს არის პირველი საძინებელი, გვაქვს აივანზე გასასვლელი, ეს აივანი არის ერთდროულად ორ საძინებელზე, ამაზე და ამ მეორე საძინებელზე. აქედანაც იმავე აივანზე გავდივართ, საიდანაც გვაქვს ძალიან ლამაზი ხედი. შეხედეთ, რა სილამაზეა. ეს არის მესამე საძინებელი, რომელიც არის master bedroom-ი, გვაქვს საგარდერობო ოთახი, რომელიც უნდა მოვაწყოთ, გვაქვს სველი წერტილიც, რაც ძალიან კომფორტული და პრაქტიკულია, გვაქვს საშხაპე. ძალიან მაგარი ბინაა, ხარისხიანი რემონტით. თუ დაგაინტერესებთ ამ შემოთავაზებამ, აუცილებლად დამიკავშირდით მოცემულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.